საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს ახალი პროექტით სპინალურ კუნთოვანი ატროფიით დაავადებულ ყველა ბენეფიციარს სპეციფიკური ძვირადღირებული მედიკამენტი უსასყიდლოდ გადაეცემა. მაღალი ფასის გამო საქართველოში ბევრი პაციენტისთვის მედიკამენტური მკურნალობა ხელმიუწვდომელი იყო. ამიტომ იშვიათი დაავადებების მქონე და მუდმივ ჩანაცვლებით მკურნალობას დაქვემდებარებულ პაციენტთა მკურნალობის სახელმწიფო პროგრამაში განხორციელდა ცვლილებები. შედეგად სპინალურ კუნთოვანი ატროფიით დაავადებულ ყველა ბენეფიციარს სპეციფიკური მედიკამენტი უსასყიდლოდ გადაეცემა. პროექტი ჯანდაცვის სამინისტროს მთავარ მიზანს მაღალი ხარისხის ჯანდაცვის ფინანსურ ხელმისაწვდომობას ემსახურება. პროგრამა 2022 წელს დაიწყო და მუდმივად გაგრძელდება. 2022 წლის ბიუჯეტი 3 მილიონ 203 369 ლარს შეადგენს.